ვერბიდე იყო ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი შთაგონება ამ სპექტაკლისთვის. ამიტომ ქვია სპექტაკლს ტროელი ქალები, როგორც ევრიპიდეს პიესას და ჩვენ გამოვიყენეთ ერთი დიდი სცენა ევრიპიდეს ამ ლეგენდარული ტრაგედიიდან, ანდრომაქეს სცენა, რომელიც არის ჰეკუბას რძალი და ცოტა ქმარი მოუკლეს და ახლა ბავშვუნა წაართვან პატარა ბავშვი და ასევე მოუკლან ბიჭი. ეს სცენა გამოვიყენეთ მთლიანად და ამ სცენას ყვებით როგორც ერთ-ერთი ომგამოვლილი ქალის უბედურებას. და პარალელურად კი არა და მანამდე და მას შემდეგაც მოყოლილია ქართველი ქალების ისტორიები, თუ რა გადაიტანეს მათ ომში. თანაბრად არის ეს მოყოლილი, როგორც ვთქვათ, ანდრომაქეს უბედურება და ვიღაც უსახელო ქართველი ქალის უბედურება, რომლის სახასაც ჩვენ ასაგრელია განზრახ არ ვამბობ სპექტაკლში და განზრახ არის ამოღებული ყველა ეს რეალია, რომ ცნობადი არ იყოს ეთიკისადმი. კავშირი იყო პირდაპირი, ანუ რა თქვათ, აი მითიურ სამყაროში და ანტიკურ ტრაგედიაში თქვათ რა უბედურებასაც, რა ხარისხითაც განიცდის უბედურებას ქალი ომის დროს, ხო დაახლოებით კი არა, ზუსტად იგივე ხარისხით არის ეს უბედურება განცდილი თანამედროვე ქალების მიერ, ანუ დრო იცვლება, თითქოს ცივილიზაცია ალბათ თავის კვალს ატყობს არსებობას ადამიანის, რაღაცა წინ მივდივართ და ლაპარაკობთ პროგრესზე, მაგრამ რეალურად 2008 წელს მომხდარი ამბავი ისეთივე მძაფრი და საშინელია, როგორც 2500 კი არა და მეტი წლის წინ დაწერილ ტრაგედიაში და საერთოდ მითოლოგიურ სამყაროში მომხდარ უბედურებასთან იმართებაში. ანუ დაახლოებით თანასწორი და თანაბარია ჩვენ რო ვთქვათ გავაკეთებინა ესე, რომ ევრიპიდეს ამ სცენიდან ამოგვეღო სახელები, შეგვეცვალა და ვთქვათ ეს ენა, პოეტური ენა რითიც არის წვინვალე პოეტი, ხო, აი ეს პოეტური ენა გაგვეყოფითებინა, ხო? თამარწმუნდა თქვენ ვერ იპოვეთ განსხვავებას, ვერ მიხვდებოდით, რომ ეს არის ანტიკური ტრაგედია და ეს არის თანამედროვე საქართველო. ჩვენ ასე ხაზგასმით ამბობთ, რომ ეს არ არის დოკუმენტური სპექტაკლი. თავისი კლასიკური გაგებით, იმიტომ რომ არსებობს ესეთი დიდი და ძლიერი მიმდინარეობა მსოფლიო თეატრში, როგორც არის დოკუმენტური თეატრი, რომელსაც აი დაახლოებით როგორც საგამოძიებო ჟურნალისტიკა დაუშვეთ, ხო? აქვს თავისი რაღაცა კანონები, თუმცა ესეთი მკაცრი ეს კანონები არ არის, მაგრამ ჩვენ ხაზგასმით ვამბობთ, რომ სპექტაკლი მიუხედავად იმისა, რომ დოკუმენტურ მასალაზე არის დაფუძნებული, მაინც არ არის დოკუმენტური. ანუ ჩვენი მიზანი არ არის რაღაცის, თქვათ, გამოკვლევა, გამოძიება რაღაც საკითხის და სიმართლის დადგენა. ამაზე პრეტენზიას ვერ გამოვაცხადებთ, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ისტორიული, ან თქვათ, თუნდაც ჟურნალისტური კვლევის საგანი და ჩვენ უბრალოდ გვქონდა მცდელობა რაღაცა მხატვრული ფორმით გველაპარაკა იმაზე, რა ჩვენი აზრით არის უნივერსალური ჭეშმარიტება, რომ ომის დროს ქალების ინტერესებს, განსაკუთრებულმა საჭიროებებს, თუ ვთქვათ, განსაკუთრებულ უბედურებას, რაც ქალებს ატყდებათ თავს, არავინ არ ითვალისწინებს და არავინ ამაზე არ შემდგომ, არც ომის პროცესში არ ლაპარაკობს. აი ეს იყო ჩვენი საქმელი, რომ გვეჩვენებინა და გვეჩვენებინა ეს ისეთი მხატვრული ფორმით, რომელიც პლუს ყველაფერთან ერთად დაინტერესებდა მაყურებელს, იმიტომ რომ თეატრი უბრალოდ ვალდებულია დაინტერესოს მაყურებელს. სხვა შემთხვევაში ეს უბრალოდ ესეთი მოსაწყენი რაღაც დოკუმენტური მასალის კითხვა ნაკლებ ეფექტს აღწევს. ამიტომაც ჩვენ ვთქვათ, ევრიპიდეც არის, ევრიპიდეს სცენა არის ერთი სცენა იასონარი კავაბატას მოთხრობიდან, არის სხვა ციტატებიც, რამდენიმე ცნობილი პიესიდან ციტატები და ეს ყველაფერი ერთმანეთში არის გადაზელილი, ასე ვთქვათ, და ერთმანეთში შერეული, იმიტომ რომ შრალად უბრალოდ რაც უნდა შემზარავი იყოს ისტორია, მოყოლილი დოკუმენტური ისტორია, ჩვენი აზრით უბრალოდ არ ახდენს ისეთ მხატვრულ ეფექტს, არ იძლევა ისეთ ზემოქმედებას მაყურებელზე, რისი მიღწევაც გვინდოდ. არის აფხაზეთის ომის ისტორიებიც, არის პირველი ეს ცხინვალის რეგიონის აფხაზეთ 90-იანი წლები, არის ცოტა სამოქალაქო ომიდანაც არის 90-იანი წლების და 2008 წლის. ანუ ეს ისტორიები, რამდენიმე ისტორია, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ, ზოგი დიდი წილი გამოვიყენეთ, სამი მთავარი ისტორია იყო სამი, საიდანაც აი დიდი ნაწყვეტი გამოვიყენეთ და დანარჩენებში უბრალოდ არის პატარ-პატარა ფრაგმენტები. აქაი გაბნეულია. უბრალოდ ჩვენ გავაკეთეთ ეს განზრახ, რომ ამოვიღეთ ყველა, ანუ არსად არ არის მინიშნება თუ სათხდება მოქმედება, რომელი კონფლიქტის დროს ხდება, იმიტომ რომ პრინციპული მნიშვნელობა ამას არ აქვს. იმისთვის ასე ჩვენ ვამტკიცებთ, რომ ვთქვათ, ამ სპექტაკლში, ამ სპექტაკლის მხატვრული რაღაც ხსოვილი თუ რაც ქვია, მხატვრული მოცემულობა რაც არის ეგ, რომ
არაფერი არ იცვლება, დრო მიდის და ეს ყველა კონფლიქტი ერთმანეთს გავს. ძალიან კარგი ორგანიზაცია უკვე რამდენი წელია ფონდი ტასო. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მათ დაიწყეს ეს საქმიანობა 2000 წელს თუ 2001 წელს თუ არ ვცდები, ხალთა ზეპირი ისტორიების შეგროვება. Ну, мец мшаობდი ამ ფონდში და შემდეგ ფონდ ტასოშიც. Да, შეხება მქონდა ამ ისტორიებთან, რა, ანუ შთაგონების წყარო ეს იყო ერთ-ერთი ძლიერი, რომ უკვე რაღაც ისტორიები უკვე არსებობდა, თქო და ფონდი ტასოს კოლექციიდან ჩვენ ერთი ისტორია გამოვიყენით. მაგრამ მივხვდით, რომ იქ ბევრი იყო ასე ონ გამოვლილი და არა მხოლოდ სხვადასხვა კატეგორიის ქალების ისტორიები, მაგრამ მივხვდით, რომ აუცილებელია, რომ ამ პროცესში ჩვენ თვითონვე ჩავიწეროთ. ჩვენც ჩავიწეროთ, მე ჩვენში ვიგულისხმობ მე როგორც დრამატურგმა, დათათავაძეს რეჟისორს და მსახიობ ქალებსაც, რომლებიც ამ სპექტაკლში თამაშობენ, რომ მათაც ჰქონდეთ ამასთან შეხება. ამ მასალასთან უშუალო შეხება, რომ ეს არ იყოს, როგორ გითხრათ, რაღაცა ყურით მოთრეული და უცხო მასალა მათთვის, რა, უშუალოდ ელაპარაკები ადამიანს თანაგანც და სხვანაირი გიჩნდება და სხვანაირად უსმანო მეტი პასუხისგებლობა გაქვს ამ მასალის მიმართ. რაც შეეხება ამ სამ ძირითად რესპონდენტს, რომელიც ჩვენ ყავდა და სპექტაკლში მთავარი დიდი ნაწილი ისტორიების სამი ადამიანის არის, ესენი იყვნენ უბრალოდ მეტნაკლებად ჩვენი ახლობლები, ანუ რაღაც როგორ გითხრათ, ჩვენ წინასწარ ვიცოდით, რომ მათ რაღაც ძაფრი ისტორია აქვთ და შეუძლიათ ამის მოყოლა და სურვილი აქვთ, რომ მოგვიყვნენ. ამიტომ აქ ესეთი დიდი სამძებრო სამუშაოები არ ჩაგვიტარებია, ამიტომ რომ თავიდანვე გვეგული შეგულებული ყავდა რამდენიმე რესპონდენტი, რომელიც ამაზე თანახმა იყო და ამ ხრი არ გაძნელდა მუშაობა, ამიტომ სულებით უცნობ ადამიანთან ძალიან ძნელია, რომ ჯერ ნდობა მოიპოვო მისი, მერე გახსნა, ელაპარაკო, ძალიან ძნელია. ეს სამი ადამიანი წარმოადგენდა სამ სხვადასხვა კონფლიქტს. პირველი იყო აფხაზეთის, ასევე ოსეთის შემთხვევა და მესამე იყო 2008 წლის. ანუ ეგ სამუშაო პროცესშიც იყო ეს, რა თქმა უნდა, უშუალოდ იყო შემთხვევა, როდესაც რეჟისორმა მსახიობებს თხოვა, რომ ეხა გასულიყვნენ ქუჩაში პირდაპირ რეპეტიციიდან და გაეჩერებინათ პირველივე შემხვედრი ქალი და ეკითხათ მისთვის, რას ფიქრობს ომზე და რა გამოცდილება აქვს ომის და ერთი პატარა ნაწყვეტი აქედანაც შევიდა სპექტაკლში, სუ პატარა. ეს ინტერვიუები როცა იშიფრება, ჩვეულებრივ მე და რეჟისორი დავსხედით, ან ჩვენი დრამატურგობა ამაში გამოიხატა, რომ თქვა ჩვენ გადავანაწილებ თუ რა გჭირდება ამ მასალიდან, რა არის გამოსადეგი და რა შეიძლება აღარ გვინდეს. მთლიანად წავაკითხეთ მსახიობებს, მივეცით და ვთხოვეთ მათ, რომ ეხლა მოეყო, არა კი არ ესწავლათ ეს მასალა, ანუ ეს მონათხრობი, არამედ თავის სიტყვებით მოეყოლათ. აი ეს ამბავი მე წავიკითხე, რომ ხალხს ესეთი რაღაც გადახდა და ეხლა შენ დაჯექი და ჩვეულებრივ როგორც მე აი ესე ჩვენ მე დავწყებს ხედავთ და გელაპარაკები თვალებში ყურები და ესე მომიყევი, ოღონდ ესე რომ ტექსტი არის სწავლო. და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რეპეტიციები ესე ხდებოდა, ეს ასე ვაკეთებდით ამას და საბოლოოდ ამით და უკვე როდესაც თქვა პრემიერამდე ერთი კვირა იყო დარჩენილი, მაშინ უთხარით, რომ ეხლა წადი და ისწავლე ეს ტექსტი. ანუ ეხა უკვე ზუსტად წერტილ მძიმით ისწავლე იმ პაუზებით, რომელსაც თხრობელი აკეთებს, თუ თქვათ იმ აქცენტებით, თუ რაღაც ინტონაციით, რასაც აკეთებს ხო? და ძალიან საინტერესო შედეგი გამოიღო ამან, რომ რა ვიცი, მე ესე მეჩვენება ყოველ შემთხვევაში მაყურებელთა დიდმა ნაწილმაც აღნიშნა, რომ ძალიან ბუნებრივი გამოვიდა აქედან გამომდინარე თხრობა. მათი ანუ თითქოს მართლა თავის ამბავს კიყვებიან და არ ცდილობენ, რომ ითამაშონ, იმიტომ რომ იმდენად გამძდარი აქვთ, ან ჩვენ წავედით ამბიდან ტექსტისკენ. ან თავარი იყო ამბავი, რომელსაც მიყვები და რახან ეს ყველა სამი თავარი რესპონდენტი ამ ამბავს ყვება ძალიან უშუალოენი, ძალიან ყოველთვიური, ყოველგვარი ლიტერატურულობის გარეშე. მსახიობებმაც რაღაცნაირად ბუნებრივად შეითვისეს ეს ტექსტი. და ეს არ იყო მათთვის როლი, ანუ რაღაც ესეთი ტექსტი, რომელსაც როგორც კლასიკურ შემთხვევაში ხო, თქვათ, იქ როცა როლი ნაწილდება, ისწავლობს ამ ტექსტს რა, თანდათან პარალელურად ცდილობს, რაც შეიძლება მალე ისწავლოს ტექსტი, ხო? ჩვენ არ ვეუბნებოდით, რომ ისწავლოთ ტექსტი სულ ბოლო მომენტამდე, არ გითხმებს და ამიტომ თხრობის მანერა გახდა ძალიან ბუნებრივი. მსახიობისთვის ნებისმიერ შემთხვევაში სცენაზე დგომა და რაღაც ლაპარაკი უკვე თამაშია, მაგრამ სხვა საკითხია თამაშის პირობითობის ხარისხი, თქვათ, აი როგორ რამდენად პირობითია ჩვენი მცდელობა და რეჟისორის მცდელობა განსაკუთრებით ყველაზე მეტად და მსახიობების იყო სწორედ ეს, რომ ეს პირობითობა ყოფილიყო ძალიან დაბალი. ფემინიზმის ძალიან ნიშნიათ. ეს არის, როგორ გითხრათ, ძალიან
კლასიკური სახის ფობია. ამას დავარქმევთ მე ნამდვილად ფობიას, იმიტომ რომ როცა გეშინია რაღაცის რაზე წარმოდგენა არა გაქვს. და არ იცი სიღრმისეულად კი არა და საერთოდ ზედაპირულად რას წარმოადგენს და იმისი გეშინია და მიუღებლობა გჭირს, ეგ არის ფობია, მეტი არაფერი. ჩემთვის პირადა და ჩვენთვის ავტორებისთვის ამ სპექტაკლისთვის ეს ნამდვილად ფემინისტური სპექტაკლია, კლასიკური ფემინისტური სპექტაკლია, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ამაზე ვლაპარაკობთ, აქ თურქ ქალების განსაკუთრებულ ხვედრზე ომის დროს. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ფემინისტურ როგორ ვითხრათ, დღის წეს ფემინიზმსა და ჰუმანიზმს შორის სხვა მტოლობის ნიშანს. იმიტომ რომ ფემინიზმი სხვა არაფერი არის თუ არა ჰუმანიზმი. ეს ჩემი აღმოჩენა და ეხლა რაღაც ბრძნული მოსაზრება ეს არ არის, ესე ძალიან გავრცელებული აზრია. იმიტომ რომ ნუ რაღაც ხშირად მითქვამს ხოლმე, ხო რაღაცეების მიხედვით არ ჭირდება იყო ლიბერალი, ჭირდება უბრალოდ ადამიანობა. და ეს არის ნამდვილად ადამიანობა, როდესაც ყველა ადამიანს უფასებ თავის დამსახურებას და გესმის მისი და მისი სატკივარი შეიძლება განიცადო, ხო? ამ შემთხვევაში ეს მთხრობელი გვიყვებოდა ისტორიას, თუ როგორ დაეღუპა ბრძოლაში მას, ბრძოლებში ყველა მამაკაცი ოჯახში, 4 მამაკაცი, მამა, ძმა, ყველა აღარ მახსოვს უბრალოდ, ყველა დაეღუპა და ოჯახში დარჩნენ მხოლოდ ქალები და ბავშვები. და მე ის თავისმა დამაც თავი ჩამოიხრჩო, ვეღარ გაუძლო ესე ტრაგედიას და ასე შემდეგ, მაგრამ თვითონ გაუძლო, ძლიერი აღმოჩნდა და ძალიან ამაყობს ამით. და ესეთი პოზიტიური აფირმაცია ძალიან პოზიტიურად ამბობს, რომ სწორედ მე ვარ გმირიო. სწორედ ამიტომ თარდება სპექტაკლი ამ სცენით და არა თქვა სხვა სცენით. რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრ მსხვერპლ ქავს ვაჩვენებთ, ხო და ის ძირითად შემთხვევაში მსხვერპლია ომის ვითარებაში და მას ესეთი კლასიკური მსხვერპლის სახე აქვს, ხო? უკლავენ ამას, იმას ცემენ, აუპატიურებენ, შეურაცხყოფას აყენებენ, კარგავს ყველაფერს და ძალიან ბევრი უბედურება ემართება, სტრესია და გაუთავებლად უბედურება ემართება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს არის მაინც გადარჩენილი. ანუ ადამიანი, რომელიც გადარჩა და ეს გადარჩენა არის სწორედ გმირობა. ანუ სხვანაირად გაგებული გმირობა. არის ის დაფარული გმირობა, რომელზეც ჩვენ არ ვლაპარაკობთ ხოლმე. ანუ ხშირად ვლაპარაკობთ და ვაფასებთ დაღუპულ მეომრებს და მათი ვთქვათ ღვაწლი ნამდვილად დასაფასებელია, მაგრამ არასოდეს, თითქმის არასოდეს არ ვლაპარაკობთ ამ ქალებზე, რომლებმაც არანაკლები თუ არა თანაბარი გმირობა ნამდვილად დაიმსახურეს თანაბარი გმირის წოდება.